საღამომშვიდობის მარნეულის ტელევიზია და მე კაერაძე პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია იმ სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და მათ ხელშეწყობას. გადაცემა პროექტს, რომელსაც ქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარება, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. დღევანდელ გადაცემას ეძღვნება ახალ კორონავირუს COVID-19-თან დაკავშირებულ რეკომენდაციებს და იმ ღონისძიებებს, რაც ქვეყნის მასშტაბით პრევენციის გზით ხორციელდება არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში, არამედ მთლიანად ქვემო ქართლში. სწორედ ამიტომ დღევანდელი გადაცემის პირდაპირ ეთერის სტუმრები არიან საქართველოს წითელი ჯვრის ორგანიზაციის რეგიონული ფილიალების ხელმძღვანელები. მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი გადაცემის სტუმრებს შორენა ციკლაური გარდაბნის წითელი ჯვრის ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ნანა ბურდული რუსთავის წითელი ჯვრის ხელმძღვანელი. ვიდრე ჩვენ გადაცემას დავიწყებდეთ და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, მინდა გამოვაცხადო პირდაპირ ეთერის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო ახალი კორონავირუსი COVID-19-თან დაკავშირებით შეგიძლიათ დასვათ პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ეთერის მეშვეობით მიიღოთ აქვე პასუხი 0357 22 15 92 დარეკეთ და ნებისმიერი კითხვა დაგვისვით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ პირდაპირ ეთერში მონაწილეობისათვის. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენი მოწოდება და ასევე ლოზუნგი არის დარჩით სახლში, ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. როგორც ვიცით, ვიდრე თქვენ ჩვენამდე მოხვიდოდით, არაერთი შეხვედრა გქონდათ მოსახლეობასთან საინფორმაციო ხასიათის, უფრო კონკრეტულად ქალბატონო შორენა, რას ემსახურება თქვენი ვიზიტი, რომლის ფარგლებშიც რეგიონში მოსახლეობასთან არაერთ შეხვედრას მართავთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ტელევიზიების როლი ზოგადად დღევანდელ სიტუაციაში. აუცილებელია მოსახლეობის ინფორმირება იმ მდგომარეობასთან დაკავშირებით და ნამდვილად ზუსტი ინფორმაციის მიწოდება ადამიანებისთვის კონკრეტული COVID-19-ის ძალიან ცუდი, ძალიან საშიში მავნებელი ვირუსის შესახებ, რომელმაც მთელი მსოფლიო უკვე მოიცვა. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება ამ შემთხვევაში, როგორც მთავრობის დამხმარე ჰუმანიტარულ საკითხებში და როგორც ძალიან დიდი საერთაშორისო ორგანიზაციის ავტორიტეტის და ფედერაციის ქუდის ქვეშ მყოფი, აქტიურად ვართ ამ ვირუსის გამოჩენისთანავე მსოფლიოში ჩართული ვირუსის წინააღმდეგ იმ საინფორმაციო კამპანიაში და არა მარტო სხვადასხვა აქტივობებში, რომლის წინააღმდეგაც მთელი მსოფლიო ერთად ვართ გაერთიანებული. მე ვიდრე ჩვენ გადაცემის მეორე სტუმარს მივცემდე კითხვას, მინდა ასევე დავაანონს, რომ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრად გვეყოლება მარნეულის წითელი ჯვრის ორგანიზაციის წარმომადგენელი კეთია ბაშიძე და ასევე მუნიციპალიტეტიდან ერთ-ერთი აქტიური მოხალისე, რომელიც აქტიურად არის ჩართული ყველა იმ ღონისძიებაში და პრევენციის თვალსაზრისით, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ კუთხით ხორციელდება. ნინო ხარაიშვილის წარმოგიდგენთ გადაცემის მეორე ბლოკში, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ დღევანდელ ჩვენ გადაცემაში მარნეულის მუნიციპალიტეტის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელს ქალბატონ ეთერ ლაფერაძეს ველოდებოდით, რომელიც გადაცემის დაწყებამდე სულ რამდენიმე წუთით წინ შემოგვეხმიანა და გითხრა, რომ სწორედ თვითიზოლაციის პირობების დარღვევის გამო იგი იძულებული გახდა პოლიციასთან ერთად ერთ-ერთი მარნეულელი გადაეყვანა კარანტინში, რის გამოც იგი გადაცემაში დღეს ვერ მოვიდა. სწორედ ამ კითხვით გადმოვალ ქალბატონო ნანა თქვენთან, რამდენად მნიშვნელოვანია მოსახლეობის ინფორმირება ამ თვალსაზრისით, რომ ის თვითიზოლაციის წესები, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ვირუსის პრევენციისათვის, დაიცვას მოსახლეობამ თვითონმა ჩვენთაგანმა. სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, მე შემიძლია თქვა. იმიტომ რომ თუკი ჩვენ ერთმანეთს ხარში არ დაუდგებით და არ ვიზრუნებთ თუნდაც ჩვენ სიცოცხლეზე, ჯანმრთელობაზე, გამოდის რომ ქვეყანა სერიოზული განსაცდელის წინაშე დგება. მე რუსთავის მაგალითზე შემიძლია ვისაუბრო, ქალაქი აბსოლუტურად მაქსიმალურადაა ჩართული ამ ღონისძიებაში. გარდა იმისა, რომ წითელი ჯვარი დადის, ავრცელებს მოსახლეობაში ინფორმაციას, ფლაიერებს, უამრავ მოსახლეს ხვდება, გარდა ამისა აკეთებს პრეზენტაციებს, ვეხმარებით მოსახლეობას, ამ შემთხვევაში გულისხმობ იმ შტაბს, რომელმაც აბსოლუტურად მოიცვა მთელი ქალაქი და 150-ზე მეტი მოხალისეა უკვე გაერთიანებული და ჩვენ აქტიურად ვზრუნავთ იმ
ხანდაზმულ მოხუცებზე, რომლებიც 70 წელზე მეტის არიან და სარგებლობენ უფასო სასადილოებით. ჩვენ მოხალისეებს სურვილი გვაქვს და ვალდებულებიც ვართ, რომ ამ ადამიანებს ხარში დავუდგეთ, ვაწოდით და ამის შემდეგაც გავაკეთებთ იმ 80-ზე მეტ ადამიანს, რომელიც შინ არის და ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ სასადილოებიდან მიუტანოთ სადილი, ამ შემთხვევაში ცხელი სადილი, გარდა ამისა ჩვენ შეგვიძლია ინფორმაცია გავავრცელოთ, ჩვენ შეგვიძლია მხარში დავუდგეთ ქალაქს, რომელმაც ეს მოხალისეთა რაზმის შექმნა და რომელიც ნამდვილად ენერგიულად არის მობილიზებული, რომელმაც შექმნა 2 საკარანტინო ზონა, ამ შემთხვევაში სასტუმრო რუსთავი და სასტუმრო ვეჯინი, ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებს წითელი ჯვარი ქალაქის ხელმძღვანელობასთან ერთად. Ai, შემიძლია ამ ეტაპზე თქვა. ქალბატონო შორნა, რამდენად მნიშვნელოვანია მოსახლეობის სპეციალური წესით გადამზადება, სემინარები და ასევე მათი ინფორმირება სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებების თვალსაზრისით კორონავირუსთან დაკავშირებით. კიდევ გავმეორდები და ვიტყვი, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დღევანდელ მდგომარეობაში. მე გარდაბნის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, ეს არის ძალიან ახალი მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ყველა ერთად აღმოჩნდით და გუშინს აქეთი ვლაპარაკობთ, საუბრობთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან და ჯანმრთელობის დაცვის სამსახურებთან ერთად. ძალიან გვინდა ჩვენი ოჯახის ექიმები და ექთნები გადავამზადოთ კონკრეტულად კორონავირუსის წინააღმდეგ აი ამ მისამართი და მიმართული ღონისძიებების შესახებ. რამდენადაც გასაგებია ისინი არიან ექიმები, არიან ექთნები, არიან ეპიდემიოლოგები, მაგრამ ეს ახალია ყველასთვის, როგორც ჩვენთვის, ისე სამედიცინო პერსონალისთვის. წითელ ჯვარს ამჟამად გარდაბანში გააჩნია უკვე ამ საღამოს მდგომარეობით 4 პროფესიულად კორონავირუსზე კონკრეტულად გადამზადებული ადამიანი, მოხალისე, რომლებიც უკვე ხვალ დაიწყებენ ამ სამედიცინო პერსონალის გადამზადებას კონკრეტულად. თუმცა აქამდე დღევანდელ დღემდე ჩვენ უკვე ყავდა 2 ადამიანი და ისინი აქტიურად ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლებში მუშაობდნენ და მონაწილეობდნენ იმ ღონისძიებებში, რომლებსაც ვახორციელებდით ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა. სწორედ აი ახლა ჩვენი მაყურებელი კადრში ხედავს იმ აქტივობებს და იმ ფოტოსურათებს, თუ შეიძლება რომ გვესაუბროთ, ანუ კონკრეტულად იმ ფოტოებზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გადის. კარგით, ამ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ადგილობრივი ეპიდემიოლოგების ჯგუფთან ერთად, რომლებსაც ყავთ აზერბაიჯანულ ენოვანი ადამიანები, ჩვენ ესენი ჯერ კიდევ რამოდენიმე წლის წინ პირველად დახმარებაშიც გადავამზადეთ, რადგან როგორც ვიცით, ჩვენი რეგიონი გახლავთ მრავალეთნიკური, გარდაბნის მუნიციპალიტეტში გაგვაჩნიათ 15 მონოეთნიკური აზერბაიჯანული სოფელი და ყველამ ვიცით ეს მდგომარეობა, ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია იქ მყოფი ადამიანებისთვის ეს ინფორმაცია გახდეს ხელმისაწვდომი მათთვის გასაგებ ენაზე ახსნილი. ამდენად საზოგადოებრივი ჯანდაცვის თანამშრომლები და ჩვენი მოხალისეები ერთობლივად სწორედ გავდივართ როგორც ქართული ჯგუფი, ასევე აზერბაიჯანული პროფესიულ დონეზე და მიმდინარეობს მათთვის გასაგებ ენაზე. და აქ ჩანს ეს ფოტოები, როცა ჩვენც ვემზადებით, გავდივართ სოფლებში, ადგილებზე და უკვე ყველა ერთად ვმუშაობთ ადამიანებისთვის. საინტერესოა, როგორც თქვენ აღნიშნეთ და თითქმის ყველა რეგიონული ორგანიზაციის წითელი ჯვრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თქვათ თავის საქმიანობის ერთ-ერთი პრიორიტეტია ადგილზე მოსახლეობასთან გასვლა და მოსახლეობის ინფორმირება ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით და იმ რეკომენდაციებთან, რომლის დაცვაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქისთვის. რამდენად არის ამ ყველაფერს, ანუ როგორ ხვდება მოსახლეობა ამ ყველაფერს და როგორ უყურებს ქალბატონო შორენა? რამდენად არის თქვათ ის შიში, აი რა ხდება რეგიონში ამ კუთხით, როდესაც თქვენ პირადად გიწევთ მოსახლეობასთან უშუალოდ მისვლა და მათთვის ახსნა იმ რეკომენდაციების, რომელიც გათვლილია და გათვალისწინებულია. შემიძლია უკვე დღევანდელი მდგომარეობით ჩემი მუნიციპალიტეტის და ჩემი სამოქმედო არეალის ფარგლებში გითხრათ, მოსახლეობის დაახლოებით 70% გაფაციცებით უყურებს ყველა ინფორმაციას, რომელიც მიეწოდება და გადაიცემა, მზად არიან იმისთვის, რომ მიიღონ ყველა რეკომენდაცია, რომელსაც გასცემს სხვადასხვა ორგანოები ერთად.
მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც იყო ისეთი შეკითხვები, ეს მართალია, ნამდვილად არსებობს, არის კი საქართველოში. დღეს მაგალითად ჩვენ ქესალოში ვიყავით, სოფელში გასულებით, გარდაბნის მუნიციპალიტეტში და იქ დაგვისვეს ეგეთი შეკითხვა. მართალია ეს ვირუსი შემოვიდა უკვე საქართველოში. ამდენად ხო ვფიქრობ, რომ აი ეს ყოველდღიური ჩვენი მუშაობა, მაქსიმალური ინფორმირება ხალხის არის ერთ-ერთი ყველაზე აუცილებელი კომპონენტი აი ამ ვირუსთან ბრძოლის გზაზე. სწორედ ახლა ერთ-ერთი შეტყობინება შემოგვივიდა, თუ შეიძლება თქვენ სტუმრებს კითხეთ, ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან ხშირად არის არასერიოზული დამოკიდებულება და ირონიული დამოკიდებულება აღნიშნულ ვირუსთან დაკავშირებით, ანუ არჯერწოდ რაზეც თქვენ საუბრობდით, თუ შეიძლება კითხეთო ერთ-ერთმა წარმომადგენელმა მოგწერა. ქალბატონო ნანა, რამდენად მნიშვნელოვანია, რაზეც ქალბატონი შორენა საუბრობდა, ანუ ის დამოკიდებულება, როგორც ირონიული არის ეთნიკური უმცირესობებში განსაკუთრებით. აი ხვდებით თუ არა ამ ფაქტებს და რის ძალისხმევის და რის ხარჯზე გიხდებათ მათთან ახსნა, რომ ეს ნამდვილად საჭირო და სასწავლო მნიშვნელოვანია იმ რეკომენდაციების დაცვა და გათვალისწინება, რაც უშუალოდ არსებობს აღნიშნულ ვირუსთან დაკავშირებით. წეგნანაც მოგახსენეთ, რომ ეთნიკურ უმცირესობებთან კი არა, ქართველებში ძალიან ხშირია ასეთი მომენტები, ამიტომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩაბმულები, ასე ვთქვათ, პრეზენტაციებს ვუტარებთ გარკვეულ ჯგუფებს, თუ არა კონკრეტულად ადამიანებს დაუშვათ შევდივართ ორგანიზაციაში, დაუშვათ რომელიმე ობიექტზე შევდივართ თუ ხვდებით ქუჩაში, ამას სერიოზულად უნდა აღიქვამდეს ნებისმიერი ნორმალური ადამიანი. ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ, დაგვაქვს ბუკლეტები, აი შეგვიძლია ვნახოთ ეს ბუკლეტებიც, როგორც ქართულ, ასევე აზერბაიჯანულ ენაზე და მაქსიმალურად მოუწოდებთ ხალხს, რომ გაითვალისწინონ ყველა ის მონაცემი, რასაც ვითხოვთ ჩვენ მათგან, რათა უფრო დაცულები ვიყოთ და გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, გარდა საკუთარი თავისა. 0352 ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ ჩვენ საუბრობ ახალ კორონავირუს COVID-19-თან დაკავშირებულ რეკომენდაციებზე და პრევენციის გზებზე. ქალბატონო შორენა, თუ შესაძლებელია ჩვენ ეთერის მეშვეობით ჩვენს მაყურებელს რომ მივაწოდოთ უშუალოდ იმ რეკომენდაციების შესახებ ზუსტი ინფორმაცია, თუ რისი დაცვა მოუწევთ ჩვენს მოქალაქეებს, გარდა იმისა, რომ აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ დარჩნენ სახლში, რადგან ჩვენ მუშაობთ თქვენთვის და ასევე მარნეულის ტელევიზიის მეშვეობით მიიღეთ თქვენ პირველებმა ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. გისმენთ ქალბატონო. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ საქართველოს წითელი ჯვრის მიერ მომზადებული აი ესეთი საინფორმაციო ძალიან დეტალური, ეს არის 10 რჩევა იმისთვის, რომ ადამიანები გადარჩნენ და არ იყვნენ დაავადებული, არ დაავადდნენ და არ დაავადდნენ შემდეგ ჩვენი ქვეყნის სხვა მოქალაქეები, თავისი გარშემო მყოფები. ეს არის სწორედ და ამ დაგვარი აი ესეთი საინფორმაციო მასალებით წითელი ჯვრის ფორმებში გამოწყობილი ადამიანები სოფელ, ქალაქ, ქუჩა და შემიძლია ვთქვა, რომ კარ დადიან ნამდვილად და ძალიან მინდა ვთხოვო მოსახლეობას, როდესაც მიუახლოვდებათ წითელი ჯვრის ფორმაში გამოწყობილი ადამიანი და მიაწოდებს ამ ფურცელს, ეს ფურცელი ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონია, რომ ამ დღეებში ყველა ადამიანისთვის რაღაცნაირად სამაგიდო უნდა იყოს და ეს არის ის პირველი, რომელიც დაიბეჭდა საქართველოს წითელი ჯვრის მიერ და ეს არის ქართულ ენაზე. მაგრამ შემდეგ უკვე გვაქვს აი ეს მეორე ძალიან მარტივი რჩევებით, ანალოგიური რჩევებით, ცოტა დიზაინია სხვა. და ძალიან მარტივ ადამიანებისთვის გასაგებ ენაზე, აზერბაიჯანურ ენაზეც გვაქვს ანალოგიური. ისე რომ მინდა რომ აი ეს ინფორმაციები, რომელსაც გაწვდიან, ხო ახლა მე აღნიშნული საინფორმაციო ფლაიერების დარიგება ჩვენს მუნიციპალიტეტში და ქვემო ქართლში აქტიურად და სისტემატურად ხორციელდება მოხალისეების და ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების მიერ, რათა მოხდეს მოსახლეობის ინფორმირება. ქალბატონო ნანა, თუ შეიძლება უშუალოდ ან ხშირად დავიბანოთ ხელები, დავიცვათ 1 მეტრი დისტანცია, მინიმუმ 1 მეტრი, 2 მეტრამდე, ვთქვათ, თუ გაცილებულთან გვაქვს კონტაქტი. სხვა ისეთი რეკომენდაცია, რა შეგიძლიათ გაცეთ ჩვენი ეთერის მეშვეობით, რაც უშუალოდ უნდა გაითვალისწინოს იმ მაყურებელმა მოსახლეობამ, რომელიც ახლა ეკრანთან ზის და ჩვენ ვისმენს. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ხალხმრავალ შეკრებებს მოვერიდოთ. ეს არის მთავარი. მეორე, ჩვენი პირადი ჰიგიენით მოუწოდოთ
ყველას ვერც ჩვენს გარშემოა, გარდა იმ დისტანციისა, რაც უნდა დავიცვათ, მოწესრიგებულები ვიყო და ის ჰიგიენური წესები ხელის დაბანა, სახესთან, ცხვირთან, თვალთან ხელის მიტანა შევეცადოთ, რომ აი ეს ყველაფერი დავიცვათ და მოუწოდეთ ჩვენს გარშემო ოჯახის წევრებს, მეგობრებს, მეზობლებს და ყველა მას, ვისაც ჩვენ დაუშვათ აი ამ ბუკლეტებს ვურიგებთ ქუჩაში იქნება ეს თუ ორგანიზაციებში. პირველი ეს აუცილებლად გავაკეთოთ, დანარჩენი უკვე მერე. დიახ. მინდა ასევე ჩვენს მოსახლეობას ვთხოვო, საშუალება აქვს Facebook გვერდის მეშვეობით საკუთარი მოსაზრება დააფიქსიროს მარნეული TV-ს ლაივზე შეუძლია საკუთარი მოსაზრება, როგორც კომენტარის, ასევე მოკლე ტექსტური შეწყობინების სახით გამოგზავნოს. ქალბატონო შორნა, რაც შეეხება პირბადეებს, როგორც ვიცით, უკვე სასიხარულო ინფორმაციაა, რომ საქართველოშიც დაიწყო პირბადეების წარმოება, უკვე არის ხელმისაწვდომით, გამოყენების წესებზე და ზოგადად რეკომენდაცია რომ გითხრათ პირბადეებთან დაკავშირებით. საერთოდ ღია სივრცეში, როდესაც არ ხარ ადამიანების ჯგუფში, საერთოდ ზოგადად არ არის მაინც და მაინც რეკომენდირებული პირბადეების გამოყენება. ძალიან კარგია ქვეყანაში დავიწყეთ, იმიტომ რომ აქამდე ჩვენ მქონდა მხოლოდ საზღვარგარეთიდან მოწოდებული და როგორც ვიცით, როგორც კი ეს ვირუსი გამოჩნდა, დაცარიელდა აფთიაქები, დაცარიელდა საერთოდ ყველგან, სადაც შეიძლებოდა ამისი ყიდვა. თუმცა, როდესაც გავდივართ ველზე, როდესაც ვხვდებით ადამიანებს, ამ შემთხვევაში ამას აქვს ერთი დანიშნულება და ყოველთვის ქონდა ეს დანიშნულება. თუ შენ ხარ დაავადებული, ჯობია რომ დაავადებულმა ადამიანმა გაიკეთოს პირბადე. მაგრამ, როდესაც ადამიანი თავის დაცვის მიზნითაც იკეთებს ამას, ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაცნაირად ძალიან მალე ამას აქვს თავისი მოქმედების ვადა, ხო? ჯერ ერთი ესენია ნამდვილად ერთჯერადი გამოყენების და არ შეიძლება როცა მოიხსნი ამას მეორედ კიდევ გაიკეთო. ეს აუცილებლად უნდა დააკეცო იმ შენის მხარეს, რომელიც იყო ის პირი უნდა იყოს დახურული და უნდა ჩააგდო ურნაში. არსებობს მეორე პირბადეები, რომელთა მოხმარების ვადა ხანგრძლივობა არის 4 საათი და რატომღაც ახლა მე დღესაც მქონდა შემთხვევა, გონიათ რომ შეუძლიათ მოიხსნან, შემდეგ ისევ გაიკეთონ, მოიხსნან და ასე შემდეგ და გონიათ. არ შეიძლება უბრალოდ როდესაც იხსნი პირბადეს, ამ დროს ვცადოთ, რომ ის უკვე მეორადად აღარ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ესენი არის ნამდვილად ერთჯერადი მოხმარების. გარდა ამისა, ახლა პირბადეების გარდა მინდა ვთქვა, რომ ხშირად არსებობს რაღაცა სტიგმის მომენტი, ხო, მედიკამენტებია ბევრი, სადაც წერია დამზადებული ჩინეთში, ხო? ჩინეთში დამზადებული მედიკამენტები არ არის საშიში ადამიანებისთვის. ეს ძალიან მარტივია და მინდა რომ ვიცოდეთ. ძალიან ბევრი საკითხებია, ხო, ნუ რაღაცნაირად ცხოველებთან კონტაქტი, მაინც და მაინც ვცადოთ, რომ ავირიდოთ, როდესაც ეს გადაუდებელი აუცილებლობა არ არის. დიახ, იყო ასეთი კითხვები, არიან თუ არა თქვა დაცული შინაური ცხოველები კორონავირუსისგან და ან რა უნდა ზომებს უნდა ვიმართოთ ამ შემთხვევაში, ან რა უნდა ვიცოდეთ. არ არიან დაცული, იმიტომ რომ ეს ახალი ვირუსია და ჩვენ ამის შესახებ ჯერ არაფერი არ ვიცით. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი ცოდნით ჩვენ ვიცით, რომ ჯობია რომ მოვერიდოთ ხოლმე ამას. სიცხე, ხველება, როგორც კი გექნებათ, ყელის ტკივილი, მსგავსი რაიმე სიმპტომები, რაღაცა გრიპის მაგვარი თუ გაციების მაგვარი, აუცილებელია პირველივე შემთხვევაში მივმართოთ ოჯახის ექიმებს. არსებობს ცხელი ხაზი, არსებობს ძალიან ბევრი არხები. მე ახლა გეტყვით რაიონ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ყავს ოჯახის ექიმები 53. ყველა ადამიანმა იქ ჩვენს ტერიტორიაზე მცხოვრებმა იცის ოჯახის ექიმის ტელეფონის ნომერი, გვაქვს ამბულატორიები, ამდენად პირდაპირ ჯობია რომ მივაკითხოთ ოჯახის ექიმებს. გავიდეთ კონტაქტზე, არა, შეიძლება არ მიხვიდე და არ ნახო, მაგრამ აუცილებლად სატელეფონო ზარით მაინც გავიაროთ კონსულტაცია. ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონო ნანა, ერთ-ერთი შეწყობინება არის ასეთი, რომ ხშირად ექიმებს არ მიმართავენ სხვადასხვა მიზეზის გამო. ეს შეიძლება იყოს თქვათ იგივე საავადმყოფოებში ეგრეთ წოდებული საწოლების არარსებობა, ან იმის შიში, რომ იქედან რაიმე ვირუსი არ შეხვდესო. ამ შემთხვევაში რა უნდა ვქნათ, ან რამდენად არიან დაცული ის პაციენტები, რომლებსაც როგორც ქალბატონი შორენა საუბრობდა, აღენიშნება სხვადასხვა მსგავსი სიმპტომები, რაც ახასიათებს როგორც გაქცევა, შეიძლება ეს იყოს ახალი კორონავირუსი COVID-19. მე მინდა გითხრათ, რომ კონკრეტულად რუსთავზე ვისაუბრებ, ამის საშიშროება ჩვენ არ გვაქვს. გარდა იმისა, რომ ამ ბუკლეტებზე მითითებულია წითელი ჯვრის ცხელი ხაზის ნომერი, ჩვენ ქალაქშიც გვაქვს ამის საშუალება. აბსოლუტურად წეღანაც მოგახსენეთ, ორი საავადმყოფო, ორი სასტუმრო სპეციალურად არის განკუთვნილი, თუ არა და ჩვენ ყავს ექიმები და მედპერსონალი და რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვა ძალიან ოპერატიულად და ორგანიზებულად აგვარებს ამ საკითხებს. ასე რომ რუსთავში ჩვენ ეს პრობლემა ჯერჯერობით არ გვაქვს.
ქალბატონო შორენა, მოდით ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი რომ თან შევაჯამოთ და დავემშვიდობოთ მაყურებელს და შემდეგ გადაცემის მეორე ნაწილში როგორც უკვე გითხარით, მეტად საინტერესო სტუმრებით დავბრუნდებით და აქვე ჩვენ გაჩვენებთ მოხალისეების შესახებ, თუ რა პრევენციული ღონისძიებები ტარდება, რა იგეგმება, რისთვის ემზადებიან მოხალისეები, რა შედის მათ უფლებამოვალეობებში და რა უნდა გააკეთოთ მათ მუნიციპალიტეტის მასშტაბით. ქალბატონო შორენა, შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და შემდეგ გადაცემის მეორე ნაწილში დავუთმოთ სტუმრებს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგიხადოთ მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის ღონისძიებები და ის აღქმა ძალიან საშიში ვირუსის, რომელიც სახელმწიფო ცენტრალურ დონეზე და შემდეგ უკვე რეგიონულ დონეებზე ყველა ნაბიჯი კეთდება ძალიან გათვლილად, ძალიან ფაქტიურად შემიძლია გითხრათ, მაგალითად ჩვენთან გარდაბანში 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ქალაქის მერი, ქალაქის ჯანდაცვის სამსახურები, რეგიონალური სამსახურები, ადგილობრივი, ხა ჩვენ როდესაც ჩავდივართ სოფლებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ერთად ვიდგეთ, სამოქალაქო საზოგადოება, ადგილობრივი ხელისუფლება, მოსახლეობა და მინდა ვთქვა, რომ ყველა ნაბიჯი, რომელიც დღემდე გადაიდგა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მისასალმებელი და ჩვენ რაც ვრჩება უბრალოდ ადამიანებს მინდა ყველას მოვუწოდო ნამდვილად, თუ საქმე არ გაქვთ, გარეთ ნუვივლით, იმიტომ რომ მოვერიდოთ ბაზრებს, მოვერიდოთ მაღაზიებს, რამდენადაც ვცადოთ, დავიცვათ ერთმანეთი, დავიცვათ ჩვენი ახლობლები, დავიცვათ ქვეყანა, იმიტომ რომ ეს ჯერჯერობით ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჩვენთან არ მოხდეს ის აფეთქება, რაც მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში მოხდა. ჯერჯერობით ამ ყველაფერს თავს ვართმევთ, იმედია ასევე გავაგრძელებთ, მაგრამ მინდა გთხოვოთ, გავითვალისწინოთ თვით იზოლაციაში მყოფებმაც, კარანტინში მყოფებმაც, მათმა ახლობლებმაც, თუ გავიგებთ რაიმე ინფორმაციას, რომ ვიღაცა ჩამოვიდა, გადაადგილდება, ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევები, რაღაცნაირად მოხდა, ზოგი გაიქცა, ზოგი დაიმალა, ვფიქრობ, ეს არის ძალიან არასწორი სამოქალაქო საქციელი. ამდენად ვიყოთ ძალიან ფრთხილად და შევასრულოთ რეკომენდაციები, რომლებსაც როგორც ხელისუფლება, ისე ჩვენი სამოქალაქო ორგანიზაციები, ისევე წითელი ჯვარი თქვენს გვერდით გავცემთ და თქვენ უბრალოდ გმართებთ აი ნაბიჯ ამ რეკომენდაციების შესრულება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სიტუაცია ამ ყველაფერს თუ გავაკეთებთ, არ გაგვირთულდება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, თქვენს რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და მოკლე რეკომენდაციები, მთავარი გზავნილი, მთავარი მესიჯი რა იქნება თქვენი ჩვენს მაყურებლის მიმართ. პირველ რიგში მადლობას მოვახსენებ თქვენს ერთგულ მაყურებელს და მსმენელს და მეორედ ხოლმე იქნება გავითვალისწინოთ ყველა ეს რეკომენდაცია, რომელშიც ჩართულია მთავრობაც, წითელი ჯვარიც, ყველანაირად მხარში ვუდგავართ ერთმანეთს და თუ კი ამ რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ, ყველაფერი კარგად იქნება და ზოგადად მინდა რომ პოზიტიურად შევხედოთ და გავეწყოთ, პანიკაში ნუჩავარდებით. ძალიან დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ, ასევე ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით პირდაპირ ეთერში მოგზაურობისათვის. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, დღეს ჩვენთან ჩვენი სტუმრები პირდაპირ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, მოსახლეობასთან საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებიდან აქ მოვიდნენ, რათა თქვენთვის გაეზიარებინათ ის რეკომენდაციები, რაც უშუალოდ ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით ქვეყანაში მოქმედებს. არ გადართოთ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში. მეტად საინტერესო სტუმრებით ბრუნდებით, თუ რა ხდება ამ ხრივ მარნეულის მუნიციპალიტეტში, რა პრევენციული ღონისძიებები და ზომები არის მიღებული, როგორც მუნიციპალიტეტში, ასევე მოხალისეების კუთხით რა იგეგმება ყოველივე ამის შესახებ. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ. ძალიან მალე ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და როგორც დაგპირდით გადაცემის მეორე ნაწილში. მეტად საინტერესო სტუმრები გვყავს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი ნინო ხარაიშვილი და მარნეულის წითელი ჯვრის ოფისის წარმომადგენელი ქეთევან აბაშიძე. უღმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში პირდაპირ ეთერში მონაწილეობისათვის. ქალბატონო ნინო, დავიწყოთ თქვენგან, როგორც ვიცით, მარნეულის მუნიციპალიტეტში, ისევე როგორც ქვეყნის მასშტაბით, იგი ღონისძიებია პრევენციული სახის სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რამდენიმე დღის წინ შეიქმნა თქვენთან მოხალისეობრივი ფორუმი, ანუ გახდი მოხალისე, რას გულისხმობს კონკრეტულად უფრო დეტალურად მოგახსოვოთ ინფორმაცია, რა არის გახდი მოხალისე, რა უფლება მოვალეობა ექნება მოხალისეს, რომელიც ამ პროგრამაში მარნეულის მუნიციპალიტეტში ჩაერთვება. მოგესალმებით პირველ რიგში, გისურვებთ ჯანმრთელობას.
მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობამ მოახდინა მოხალისეების მობილიზება ახალ ვირუსთან დაკავშირებით. ჩვენი მიზანია რომ უსაფრთხოდ და მაქსიმალურად წესების დასცვის ფარგლებში მოვახდინოთ მოქალაქეებთან ურთიერთობა. პირველ რიგში ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ ხანდაზმულ მოხუცებულებზე, რომლებიც მარტოხელები არიან და მივაწვდით საკვები იქნებათ მედიკამენტები, ანუ რა საჭიროებაც ექნებათ, შესაბამისად იმას მივაწვდით. და მოხალისეების ანუ სპეციალურად გადამზადებაში თქვენ წითელი ჯვრის ორგანიზაცია გეხმარებათ, როგორც ვიცით, ანუ უფრო კონკრეტულად რა სახის დახმარებას თავაზობს მოხალისეებს წითელი ჯვარი, ამის შესახებ ქალბატონ ქეთის ვკითხოთ, თქვენ როგორც ვიცით, მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად მოხალისეების გადამზადებაზე ზრუნავთ. უფრო კონკრეტულად რას ემსახურება აღნიშნული გადამზადება, რაც გულისხმობს? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ, რომ მოგვიწევთ დღეს გადაცემაში. საქართველოს წითელი ჯვარი არის სახელმწიფოს დამხმარე ორგანიზაცია და რა თქმა უნდა, COVID-19-ის გამოცხადებით და პირველი დღიდან ამ ვირუსის გამოცხადების წითელი ჯვარი არის ჩართული ყველა აქტივობაში და გვერდში უდგას სახელმწიფოს. ინფორმაციულ შეხვედრებს ვატარებთ და გადამზადებებს. წითელ ჯვარს აქვს იმის საშუალება, რომ ყავდეს გადამზადებული მოხალისეები და ტრენერები და ჩვენს ორგანიზაციის წარმომადგენლები ფილიალებში მომზადებთ ჩვენივე რეგიონებში, ჩვენივე ქალაქებში ჩვენს მოხალისეებს. რადგან მათ იცოდნენ პრევენციის ზომები, თვითპირადი უსაფრთხოების დაცვა, რადგან ხელი არ შეუწყოთ ვირუსის გავრცელებას და მოხალისეების უსაფრთხოება, პირადი უსაფრთხოება იყოს დაცული. 0347 22 15 92 ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა ახალ კორონავირუსთან COVID-19-თან დაკავშირებით შეგიძლიათ დასვათ პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმრების მეშვეობით აქვე მიიღოთ პასუხი. ქალბატონო ნინო, როგორც ვიცით, მარნეულის მუნიციპალიტეტში რიგი ღონისძიებები განხორციელდა. უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, რა იყო ის ღონისძიებები, რაც პრევენციის თვალსაზრისით მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობამ განახორციელა? დიახ, პრევენციის თვალსაზრისით მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის თითქმის ყველა რამოდენიმე სამსახურის გარდა უმეტესობა გადასულია დისტანციურ მუშაობაზე. ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტში მხოლოდ საზოგადო ტრანსპორტი დადის, დანარჩენი რაც იყო მარშრუტკები, მხოლოდ ავტობუსები დადის, როგორც ვიცით, მარნეულის მუნიციპალიტეტი ზოგადად ყველა მუნიციპალური ტრანსპორტიც მოძრაობა შეიზღუდა და აღარ გადაადგილდება, თუნდაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი სწორედ იმ დევიზით, რომ მოსახლეობას მოუწოდებენ დარჩით სახლში, ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. დიახ, ტრანსპორტი შეზღუდულია. ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ ერთმანეთს, ჩვენს მეგობრებს, თანამოქალაქეებს და გავხადოთ რეკომენდაციები შესაბამისად უფრო აღსრულებადი. დიახ, რამდენად არის მუნიციპალიტეტი და ადგილობრივი თვითმმართველობა ჩართული აღნიშნული ფლაიერების, რომელიც ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის სპეციალურად დაიბეჭდა აზერბაიჯანის სომხურ ენებზე გავრცელებაში, რომელიც ვთქვათ, მსგავსი აქცია მარნეულშიც გაიმართა და რა ხდება ამ კუთხითაც რომ გითხრათ? ჩვენი თანამშრომლები კონკრეტულად დადიან სოფლებში, მოქალაქეებს აწვდიან ამ გადათარგმნილ ფლაიერებს, რადგან მათთვის ინფორმაციის მიღება იყოს გაცილებით უფრო მარტივი, ვისაც ქართული ენის ცოდნასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს და თითქმის ყველა ოჯახში შედიან სოფლის რწმუნებულებთან ერთად და ინფორმაციას მაქსიმალურად აწვდიან ამასთან დაკავშირებით. დიახ, მე მინდა ჩვენს პროდიუსერს ვთხოვოთ, თუ შესაძლებელია ერთად ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც მოხალისეების გადამზადებას გულისხმობს, რაც მარნეულის მუნიციპალიტეტში უკვე დაინერგა და აღნიშნული ვთქვათ აქტივობა მუნიციპალიტეტების მასშტაბით საქართველოს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ხორციელდება და შემდეგ დავბრუნდეთ კვლავ პირდაპირ ეთერში. ახალი კორონავირუსის COVID-19-ის პრევენციის მიზნით საქართველოს წითელი ჯვრის ორგანიზაცია ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა სახის საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს მართავს. ორგანიზაციის წარმომადგენლები სისტემატურად ახორციელებენ მოსახლეობის ინფორმირებას, თუ რა რეკომენდაციები უნდა დავიცვათ ახალი კორონავირუსის COVID-19-ის პრევენციის მიზნით. საინფორმაციო შეხვედრა დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში გაიმართა.
წითელი ჯვრის საზოგადოება გახლავთ სახელმწიფოს დამხმარე ორგანიზაცია და ჩვენ პირველივე დღიდან ვართ ჩართული COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლო კამპანიაში, ვატარებთ ტრენინგებს, ვამზადებთ მოხალისეებს სხვადასხვა რეგიონში და საქართველოს მასშტაბით. ახალი კორონავირუსის COVID-19-ის გავრცელების პრევენციის ფარგლებში მუნიციპალიტეტებში მოხალისეთა მობილიზება მიმდინარეობს. მოხალისეების გადამზადებასა და ინფორმირებას საქართველოს წითელი ჯვარი უზრუნველყოფს. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება და მარნეულის მერია ატარებს ერთობრივ ტრენინგს მოხალისეების გადამზადებასთან დაკავშირებით, რომლებიც COVID-19 ვირუსის პრევენციის ზომებზე იქნება ეს ტრენინგი. ჩვენ გადავამზადებთ მოხალისეებს, რადგან ისინი უშუალოდ უკვე გავლენ მარტოხელა პენსიონერებთან და ვისაც არ აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. მოხალისეების შესაბამისი ეკიპირებით აღიჭურვებიან, გაივლიან სპეციალურ გადამზადებას. პირველ ეტაპზე მათი ძირითადი საქმიანობა მარტოხელა მოხუცებისთვის და განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებისთვის სახლში პროდუქტებისა და მედიკამენტების მიტანა და თვითიზოლაციის ხელშეწყობა იქნება. ჩვენ ერთად ვნახეთ სიუჟეტი, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოხალისეების სწორი ინფორმირება და გადამზადება, რათა მათ შემდეგ ის რეკომენდაციები, რომლებსაც წითელი ჯვრის მხრიდან ამ შემთხვევაში მიიღებენ, გაცენ მოსახლეობაში. ქალბატონო ქეთი, უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, თქვენი გქონდათ აქცენტი, როგორც ვთქვათ, ხელთათმანის გამოყენებაზე, ასევე პირბადეზე, ხელების ხშირად დაბანაზე, უფრო კონკრეტული რეკომენდაცია რა უნდა გაითვალისწინოს მოხალისემ, რომელიც აპირებს რომ მივიდეს, როგორც სიუჟეტში იყო იმ მარტოხელა პენსიონერთან, ან იმ განსხვავებული საჭიროების მქონე ადამიანთან, რომელიც რეალურად საჭიროებს დახმარებას და მას მიუტანოს მედიკამენტი და სხვა საჭირო ნივთები. კი ბატონო, ანუ ეს რეკომენდაციები საჭიროა განსახორციელებად არა მარტო მოხალისეებთან, არამედ ყველა მოსახლეობამ და ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს ეს რეკომენდაციები და გაითვალისწინოს. რა თქმა უნდა, ყველგან არის ინფორმაციები და ვიცით, რომ ხელების დაბანა არის მნიშვნელოვანი არა მარტო ამ ვირუსის პერიოდში, არამედ ზოგადად, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის წესები, რაც აუცილებელია ხელის დაბანის დროს, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ესე ხელების დაბანისას რჩება ის ადგილები ხელზე, რომელი ადგილების დაბანაც აუცილებელია და შეიძლება ვირუსი იყოს. Შემიძლია გაჩვენოთ, ამ შემთხვევაში ვიყენებთ ანტისეპტიკურ ხსნარს, თუმცა როდესაც ვთქვათ საპნით დავიბანთ ხელს, ან თუნდაც ანტისეპტიკურით, ანუ ხდება ხელზე დატანა სითხის, ამ შემთხვევაში ჯერ უნდა, ანუ ჩვეულებრივად, ანუ დავფარავთ ხელის ყველა მონაკვეთს, შემდეგ ხელის გულების დამუშავება უნდა მოხდეს საპნით, ასევე შემდეგ გადავდივართ, რომ თითებს შორის ადგილები დავიმუშაოთ საპნით, აი ესე. შემდეგ ცერათითები, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ჩვეულებრივ ხელის დაბანის დროს ცერათითები ყოველთვის დაუბანელი გვჩება თურმე და შემდეგ აი ცერათითების ადგილი უნდა დავიბანოთ, ესე და რაც მთავარია ფრჩხილები, ანუ ფრჩხილების ქვედა ბალიშების ადგილები, სადაც ხშირად ძირითადად არის სულ დარჩენილი ეს მიკრობები და ხელის გულზე აი ესეთი მოძრაობით უნდა დავიბანოთ ხელის გულებზე. ეს ფრჩხილის ქვედა ადგილები და მე რა თქმა უნდა გამდინარე წყლით ჩამოვიშოროთ საპონი და ნუ თუ ანტისეპტიკური გვაქვს გამოვიყენთ ანტისეპტიკური და ჩამოვიშოროთ ეს საპონი. ასევე მინდა ვთქვა რომ არ არის აუცილებელი რომ თვითონ ეს საპონი იყოს ანტისეპტიკური, ჩვეულებრივი საპნითაც შეგვიძლია დავიბანოთ ხელი, ანუ ნებისმიერი საპნითაც ეს ვირუსი კვდება. მნიშვნელოვანია რომ ბაქტერია არ დარჩეს თქვა ხელის რომელიმე მონაკვეთზე, სწორედ ამიტომ არის ამ წესის მნიშვნელოვნად დაცვა და გათვალისწინება. და მინიმუმ 20 წამი მაინც უნდა გრძელდებოდეს ხელის დაბანის პროცესი. ასევე აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ თუ თქვათ უნდა დავჭერთ სახლში, მაგრამ თუ აუცილებლობიდან გამომდინარე გავდივართ გარეჯე და მით უმეტეს გვიწევს თქვათ ან ბანკში შესვლა, შეხება სხვადასხვა ნივთებზე, უნდა გამოვიყენოთ ერთჯერადი ხელთათმანები, რადგანაც ეს ვირუსი სხვადასხვა ზედაპირზე, სხვადასხვა დროის მანძილზე ცოცხლობს, ერთჯერად ხელთათმანზე კი ამ შემთხვევაში რამოდენიმე წუთი ცოცხლობს მარტო. ჩვენ უკვე დავიბანეთ ხელები, ამ შემთხვევაში და გვაქვს უფთა ხელები, ამიტომ ჩაცმის დროს შეგვიძლია პირდაპირ ჩავიცვათ ხელთათმანი. ამჟამად გახდა ძალიან მნიშვნელოვანი. გახდა არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. კი ბატონო, რადგანაც ანუ ჩვენ თუ ხელთათმანი გვაქვს და დავდივართ და გამოვიყენეთ ეს ხელთათმანი, ანუ ზედაპირი იქნება უკვე დაბინძურებული, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ანუ ხელის გულის ადგილზე, ანუ ამ ხელთათმანითვე მოვკიდოთ და წამოვიღოთ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ხელთათმანით კანს არ ვეხებით, ამ გვიჭირავს აი ხელთათმანია ხელში მეორე ხელთათმანი, ეხა ამას აი ესე მუჩში მოვიქცევ და ხელთათმანის აი ამ
ბოლო ადგილზე, ესე თითის ერთი ესეთი შეყოფით, შემდეგ გადმოვატარებთ მეორე ხელთათმას ბოლომდე და ამ შემთხვევაში შიდა მხარე მოექცა ისე, რომ ჩვენ ხელები ისევ სუფთად აგვჭა და სავარაუდოდ დაბინძურებულ ხელთათმას არ ვეხებით და პირდაპირ რა თქმა უნდა ნაგვის ურნაში უნდა გავაბრძანოთ ეს ჩვენი ხელთათმანი. ასევე მინდა გითხრათ ის რჩევები და დარიგებები, რაც ეხება პირბადეს, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ვიცით რომ ეს ვირუსი გადაცემის დიახ პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი სწორედ პირბადის და ამ მნიშვნელობაზე საუბრობთ, თუ შეიძლება უფრო კონკრეტულად დეტალურად აგიხსნით, კი ბატონო, რადგან ჩვენთვის ცნობილია რომ ეს ვირუსი ვრცელდება წვეთავანი გზით, ანუ საუბრის დროს, დაცემინების დროს და ასევე დაცემინების დროს შეიძლება გამოფრქვევის დროს, წვეთავების გამოფრქვევის დროს დავირუსდეს ჩვენს წინ დგომი, ამიტომ ჯერ უნდა დავიცვათ დისტანცია, მეტრანახევრიდან 2 მეტრამდე უნდა დავიცვათ დისტანცია და ასევე პირბადე უნდა თუ გვაქვს აი ესეთი პირბადე და რეკომენდირებულია რომ იყოს ესეთი პირბადე, რომელსაც ორი შრე აქვს, ანუ მუქი შრე და თეთრი შრე. ამ შემთხვევაში გვერდით აყურებით, ანუ როდესაც ავიღებთ სუფთა პირბადეს, უნდა მოვკიდოთ გვერდზე ყურებით და სახეზე მიტანით, ანუ თეთრი შრე, თეთრი ადგილი უნდა იყოს შიდა მხარე უნდა იყოს, ანუ ტუჩებზე, პირის სახის აპარატზე და უკან ყურებზე გადავიტანთ და დავაფიქსირებთ პირბადეს. შემდეგ ქვედა მხარეს ნიკაპის ქვემოთ და ზედა მხარეს ცხვირზე ავიტანთ და აი ეს ფიქსატორით, რომელიც პირბადეს აქვს ამ ადგილში, მოხდება დაფიქსირება. და მნიშვნელოვანია, რომ ანუ ნიკაპის ქვედა მხარე და ცხვირის ტერიტორია იყოს მოთავსებული მთლიანად პირბადეში. ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ ცხვირზე აქვს პირბადე ჩამოწეული, ან აიწევენ და ასე შემდეგ. კიდევ წინა სტუმარმა ისაუბრა, მაგრამ აქვე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აუცილებელია, რომ როდესაც გავიკეთებთ პირბადეს, ანუ აღარ მოხდეს მისი მოხსნა, მინიმუმ მაქსიმუმ უბრალოდ 2 საათია რეკომენდირებული აი კონკრეტული პირბადის გამოყენება და აღარ მოხდეს პირბადის მოხსნა, შემდეგ კიდე გაკეთება, ეს არის ერთჯერადი და გამოვიყენე ამის გამოყენება არის აუცილებლობა, რომ მოხდეს ერთხელ. შემდეგ უკვე პირბადის მოხსნასაც ცალკე ინსტრუქციები აქვს. პირბადის მოხსნა ისევე გვერდით უკანა მხრიდან დავიწყებთ ამ რეზინებით და როდესაც მოვიხსნით პირბადეს, აი ესე ხელს შეუხებლად, ესე გადავკეცოთ, რომ გარე შრე ეს არის შემწოვი შრე, ანუ ცისფერი, ეს შრე უნდა გადავკეცოთ და არ მოხდეს ჩვენი ხელის დაბინძურება და ესეც ნაგავში უნდა გადავიდოთ, რადგან შეიძლება გარე შრე უკვე დაბინძურებული იყოს პირბადის ვირუსით. ანუ სწორედ ამ რეკომენდაციების დაცვას ასწავლით ალბათ იმ მოხალისეებს, რომლებიც შემდეგ იზრუნებენ მარნეულის მუნიციპალიტეტში ამ შემთხვევაში არა მარტო მოსახლეობის ინფორმირებაზე, არამედ მათ დახმარებაზე, რომლებიც მოხალისეებრივი ჯგუფი გავა მუნიციპალიტეტის მასშტაბით. ქალბატონო ნინო, თქვენ საუბრობდით იმ პრევენციულ ღონისძიებებზე და იმ რეკომენდაციებზე, რაც კონკრეტულად მარნეულის მუნიციპალიტეტმა ახალ კორონავირუს COVID-19-თან დაკავშირებით ჩვენს მუნიციპალიტეტში გაწია, გულისხმობ იმ სამუშაოებს, სადეზინფექციოებს, რაც მუნიციპალიტეტის მასშტაბით მიმდინარეობდა და ასევე დახურულ სივრცეებზე იყო გარკვეული შეზღუდვები მთავრობათა შორის სამთავრობო საკოორდინაციო საბჭომ, უწყებათა შორის საბჭომ, ასე ვთქვათ, მკაცრი რეკომენდაციები მიცა ამ კუთხით არა მარტო მარნეულს, არამედ ქვეყნის მასშტაბით იმ ბიზნეს სექტორს, სხვადასხვა დამსაქმებლებს, რომლებიც უშუალოდ აწარმოებენ ჩვენს მუნიციპალიტეტში გარკვეულ საქმიანობას. დიახ, მინდა მოგახსენოთ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებულ სკოლებს, ბაგაბაღებს, ყველა საჯარო დაწესებულებას ჩაუტარდა დეზინფექცია, ანუ დაწესებულებები დამუშავდა სადეზინფექციო ხსნარით. ასევე დისტანციურ მუშაობაზე არიან ძირითადად ყველა უწყება გადასული, გარდა ბანკებისა და სამედიცინო დაწესებულებებისა. მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დღეს უკვე მთავრობის რეკომენდაციით ასევე დაიხურა სხვადასხვა ტიპის მაღაზიები, რომელიც არ ეხება მუშაობს, ფუნქციონირებს მხოლოდ სურსათის მაღაზიები და სამედიცინო დაწესებულებები, ასევე და როგორც ვიცი საბანკო სექტორი და ასევე საფოსტო გზავნილებიც. ჩვენ საინტერესოა, რამდენად სრულდება ამ რეკომენდაციების დაცვა ამ ბერკეტით აქვს მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ დღეს სხვათა შორის არა მარტო მარნეულის ტერიტორიაზე იყო რიგი ობიექტები, რომლებიც კვლავ ფუნქციონირებდა და ხდებოდა კვლავ რეალიზაცია იქ იყო ხალხმრავლობა.
მარნეულის მუნიციპალიტეტის სამსახურები, კონკრეტული სამსახურები ანხორციელებენ მსგავსი ტიპის დაწესებულებებზე მონიტორინგს და შესაბამისად, როგორც მოგეხსენებათ, აძლევენ რეკომენდაციას და ადგილზე ხურავენ დაწესებულებებს. ასევე დაიხურა ჩვენთან ჩაიხანებით, გაცილებით ადრე, ვიდრე მთავრობა გასცემდა ამ რეკომენდაციას სურსათის ეროვნული სააგენტოს მეშვეობით და კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის რიგი სამსახურები ამ ყველაფერს საკმაოდ აქტუალურად უწევენ მონიტორინგს. ძალიან დიდი მადლობა გარკვეულ რეკომენდაციებზე დისტანციაზე საუბრობდნენ ჩვენი სტუმრები, სწორედ ამიტომ ჩვენც ეს დისტანცია არ დავარღვიეთ, გავითვალისწინეთ რეკომენდაცია, რა თქმა უნდა და გადაცემებს სწორედ ამიტომ იყო დღეს ორი ბლოკისგან და დისტანცია შესაბამისად, რათა ვცდილობთ ის რეკომენდაციები, რომელსაც თქვენ გაცემთ, გავითვალისწინოთ, ასევე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ქალბატონო ქეთი, რომელსაც წითელი ჯვარი გასცემს, ანუ ჩვენ ვმუშაობთ თქვენთვის, თქვენ დარჩით სახლში, ეს ამ რეკომენდაციას ამიტომ თქვენი ორგანიზაცია არამედ ქვეყნის მთავრობაც აქტიურად გაცემს. რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა და სამოქალაქო ვარი? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა, რადგანაც შეიძლება თვითონ ეს მოქალაქე არ იყოს რისკ ჯგუფის წარმომადგენელი და თulides რომ მას არ აქვს არის საშიშროება რომ ის დაავადდეს, თუმცა შეიძლება მან საფრთხე შეუქმნას თუნდაც მის ოჯახში ასაკობრივ ჯგუფის წარმომადგენელს და რისკ ჯგუფში მყოფ ადამიანს და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ამ ეპიდემიის დასამარცხებლად ყველა დარჩეს სახლში და მაქსიმალურად შეიკავოს თავი გარეთ გამოსვლისთვის. Ქალბატონო ნინო, ასევე მუნიციპალიტეტის მასშტაბით თქვენ წეღან საუბრობთ იმ სადეზინფექციო სამუშაოებზე, რაც ტრანსპორტის თვალსაზრისითაც განხორციელდა და დისტანციურ მუშაობას გულისხმობდა. ანუ სწორედ ამიტომ არის თუ არა ვთქვათ რაიმე შეფერხება თუ კვლავ ის მუნიციპალური სერვისი, რაც მნიშვნელოვანია მოქალაქისთვის, კვლავ შეუფერხებლად ხორციელდება თუ არა მარნეულის მუნიციპალიტეტში. ის მუნიციპალიტეტური სერვისები, რაც აუცილებელია მარნეულში მცხოვრები მოქალაქეებისათვის, აქტიურად ხორციელდება. არ ხორციელდება მხოლოდ არ ფუნქციონირებს ის კომისიები, მერიაში არსებული ის კომისიები, რომლის შესახებაც მთავრობის დადგენილებაშია ჩამოთვლილი. რაც შეეხება სოციალურ დახმარებას და მსგავსი ტიპის დახმარებებს, ჩვეულებრივად იღებენ მოქალაქეები. ანუ შეუფერხებლად მიეწოდებათ ეს სერვისები მათ. ქალბატონო ქეთი, თუ შეიძლება იმ რისკ ჯგუფების შესახებ ჩვენ საუბრობთ, აგრეთვე მითები, რაც გავრცელებულია, წეღან თქვით, რომ თქვენ უშუალოდ აქტიურად აწარმოებთ კამპანიას არა მარტო ახალგაზრდების და მოხალისეების გადამზადების თვალსაზრისით, არამედ მოსახლეობაში შეხვედრებს საინფორმაციო ხასიათის. ანუ რა არის ის ძირითადად ბარიერი ამ პრობლემა, რასაც თქვენ აწყდებით უშუალოდ მუშაობის პროცესში ადგილზე? ანუ ის პრობლემები ძირითადი, რაც თუნდაც ჩვენს ქალაქში და რეგიონში გაირკვა, ეს არის ის, რომ თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეები არ რჩებიან სახლში და არ ღვევენ ამ თვითიზოლაციის წესებს და ძალიან დიდ პრობლემას გვქმნიან და ხშირად ჯანდაცვის მუშაკები დადიან პატრულის თანამშრომლებთან ერთად და ხდება მათი მონიტორინგი და რამოდენიმე მარნეულის მოქალაქე ძალდატანებით მოკლედ გადავიყვანეთ კარანტინში, ანუ ჯანდაცვასთან ერთად გადაიყვანეს კარანტინში. სწორედ ამ მიზეზით დღეს მე კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, სწორედ ამ მიზეზით ჩვენი გადაცემის სტუმარი უნდა ყოფილიყო მარნეულის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და დაავადების ცენტრის ხელმძღვანელი ეთერ ლაფერაძე, რომელიც გადაცემის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე შემოგვეხმიანა და ვთქვა, რომ სწორედ იმის გამო, რომ ერთ-ერთმა მოქალაქემ თვითიზოლაციის წესი დაარღვია, იგი იძულებულია პოლიციასთან ერთად აღნიშნული მოქალაქე გადაიყვანოს საკარანტინო ზონაში. ქალბატონო ქეთი, აქვე ერთ-ერთმა მაყურებელმა Facebook გვერდზე გამოხატა თავისი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ რა პირბადის მოხსნაზე და იმ წესებზეა საუბარი, როდესაც ქვეყნის მასშტაბით პირბადი არ არის და არის დეფიციტი. ანუ ამას ვერ ხედავთ თქვენ, ანუ პროტესტი არ არის ამ მთავრობის მიმართ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებითო. ანუ გასაგებია, ანუ პირბადების პრობლემა დგას, რა თქმა უნდა, ქვეყანაში, თუმცა ახლა დაიწყო წარმოება პირბადების და ხშირია, რომ სხვადასხვა ორგანიზაციებმა დაამზადეს ეს პირბადები, თუმცა ამ შემთხვევაში მე ვამბობ იმ ადამიანებზე, ვისაც აქვს პირბადე და ერთია, როდესაც პირბადე აქვს და მეორე როდესაც საინტერესოა, თქვენი ორგანიზაცია თუ უზრუნველყოფს თუნდაც იგივე მოხალისეების ან საინფორმაციო შეხვედრის შემდეგ ან უშუალოდ იმ მოწვლა ჯგუფის, თქვა, პირბადით უზრუნველყოფას, რომელსაც რეალურად ჭირდება აღნიშნული პირბადე.
კი ბატონო, ანუ დავასრულებ რომ ერთია როდესაც პირბადე გაქვს და მეორეა როდესაც პირბადე გაქვს და მისი გამოყენების წესი არიცი და შეიძლება თუნდაც ეს ამ პირბადის არასწორი გამოყენება იყოს პირიქით ადამიანისთვის ზიანის მომტანი. Რა თქმა უნდა, საქართველოს წითელი ჯვარი შეძლებს და გვარად თავის მოხალისეებს და ასევე ჩვენს ტრენერებს, ვინც ვატარებთ ტრენინგებს, უზრუნველყოფს პირბადებით და ასე რომ მოსახლეობას, თუმცა ეს ნამდვილად ეხა 2 საათიანია პირბადეებია, ანუ გამოყენების დრო არის 2 საათი და ძალიან რთულია იმ რაოდენობის დაფარვა პირბადეების რაოდენობის, რომ ყოველთვის ხელმისაწვდომი იყოს, ვერ უზრუნველყოს ნამდვილად წითელი ჯვარი, თუმცა ველოდებით ეხლაც, იმიტომ რომ სხვადასხვა ქარხნებში არის ჩაშვებული ამ პირბადეების დამზადება, ველოდებით და რა თქმა უნდა მოხდება ამ პირბადეების დარიგება მოსახლეობაში, თუმცა პირბადეების გამოყენება არ არის მარტო ესეთი პრევენცია არ არის პირბადეების გამოყენება, თავარი მე შეიძლება ვთქვა, რომ ეს არის დაუცვად დისტანცია ადამიანს შორის, რომელიც არის მეტრანახევი და ნორმაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ამ დისტანციის დაცვით აღარ დაგვჭირდება პირბადის გამოყენება, რადგან ამ ვირუსს აქვს ისეთი მასა, რომელიც ჰაერში ვერ მოძრაობს, ჰაერში ვერ ჩერდება და ამიტომ მეტრანახევარი არის ის დისტანცია, სადაც უკვე ჩვენ ეს წვეთი არ მოგწვდება, თუნდაც ადამიანის მიერ გამოსროლი ეს წვეთი არ მოგწვდება და არის უსაფრთხო დისტანცია და უსაფრთხო მანძილია, დაუცვათ ის მანძილი არ ვიყოთ ხშირად კი არა და არ ვიყოთ ესე რომ ვთქვათ მასიურად ადამიანის თავშეყრის ადგილზე, საზოგადოებრივი ტრანსპორტით არ ვისარგებლოთ და ვიქნებით დაცული და ამ შემთხვევაში პირბადეც არ დაგვჭირდება. გამოტენიანო, რამდენად არის ის სერვისი ხელმისაწვდომი და შესაძლებელი, ვისაც ეხება უშუალოდ მოხალისეობრივ ინსტიტუტს გულისხმობ ყველასთვის, ან ვის შეუძლია გახდეს მოხალისე, რომელმაც თავისი წვლილი შეიტანოს აღნიშნულ ინიციატივაში, რომელიც მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობამ წამოიწყო და აქტიურად აგრძელებს და აპირებს, რომ მიუტანოს გამომეორდები, ვთქვათ, მარტოხელა პენსიონერებს და სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებს საჭიროების შემთხვევაში აღმოუჩნდეს დახმარება. პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ მოხალისე შეუძლია გაახდეს მარნეულში მაცხოვრებელ ნებისმიერ სრულწლოვან პირს. პირი უნდა იყოს 18 წელს ასაკს მიღწეული, სურვილის სამეფოში ავსოს მერის ვებგვერდზე აპლიკაცია, Facebook გვერდზედაც არის აპლიკაცია, დარეგისტრირდეს და გახდება შესაბამისად მოხალისე. რაც შეეხება ვის ვეხმარებით მოხალისეები, ვისთან ვიქნებით ურთიერთობაში, ეს არის პირველ რიგში ხანდაზმული მარტოხელა მოხუცები. დანარჩენ რეკომენდაცია შესაბამისად ველოდებით მთავრობისგან რა ჯგუფებთან მოგვიწევს მუშაობა. დიახ, საინტერესოა, ანუ როგორი იყო აქტივობა მოსახლეობის მხრიდან, რომ ისინი გახდნენ რეალურად მოხალისეები. რამდენად მზად არის ჩვენი მოსახლეობა მოხალისეობრივი შრომით ამ უშუალოდ ამ გამოწვევისთვის? დიახ, რაც შეეხება მოხალისეობას, ჩვენი ახალგაზრდა მოქალაქეების მხრიდან საკმაოდ აქტიური იყო გამოხმაურება. სიმართლე გითხრათ, მე პირადად აი ამ ხელა გამოხმაურებას ჯერჯერობით არ ველოდი და გრძელდება მოხალისეების რეგისტრაცია, ვისაც სრული ექნება, შეუძლიათ შეავსოთ სააპლიკაციო ფორმები. დიახ, აი სწორედ აღნიშნული ორგანიზაცია, ანუ წითელი ჯვარი, საქართველოს წითელი ჯვარი ზრუნავს აღნიშნული მოხალისეების გადამზადებაზე. ხალბატონო ქეთი, ანუ მოხალისეებთან დაკავშირებით თქვენ უშუალოდ გაქვთ შეხება, სპეციალურ სემინარებს უტარებთ, ანუ როგორია ის მუხტი, რაც უშუალოდ მოხალისეობრივ შრომას გულისხმობს და თქვათ ამ აღნიშნულ გამოწვევას პასუხობს. როდესაც ანუ მერიამ გამოაცხადა მოხალისეების რეგისტრაცია, მართლაც იყო აქტიურობა, რაც ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო, რადგანაც არა მარტო მარნეულში, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით ზოგადად ცოტას მოვიკოჭლებთ მოხალისეობრივ საქმიანობაში. ეს ალბათ შეიძლება წახალისებების ბრალიც არ, რადგან არ ხდება ზოგადად მოხალისეების წახალისება. საზღვარგარეთ ეს არის ძალიან მიღებული პრაქტიკა, როდესაც მოხალისე ხარ და მოხალისებრიო საქმიანობა იწერება პირდაპირ სივში და შენ ერთი ნაბიჯით წინ ხარ სხვა ადამიანზე, როდესაც ხარ მოხალისე და ემსახურები მოხალისეობრივ საქმიანობას. ეს წახალისებები რატომღაც მოიკოჭლებს საქართველოში ზოგადად. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებას ყავს 14,000 მოხალისეზე მეტი და ჩვენ გვაქვს 39 ფილიალი საქართველოს მასშტაბით და ყველა ფილიალში მოგიწოდებთ მოხალისეებს არა მარტო 19-ის ფარგლებში, რა თქმა უნდა ჩვენ ერთად შევძლებთ და დაუძლევთ ამ ეპიდემიას და გადავლახავთ ამ რთულ პერიოდს არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოსთვის და შემდეგ მოგიწოდებთ ყველა ახალგაზრდას
კოვანდელ ასაკსაც, იმიტომ რომ საქართველოს წითელ ჯვარს აქვს სხვადასხვა პროგრამები, სხვადასხვა საკვირაო ჯგუფზე, მოგიწოდებთ რომ გახდეთ საქართველოს წითელი ჯვრის მოხალისეები, ასევე მარნეულის ფილიალში, კულტურის ცენტრის შენობაშია საქართველოს წითელი ჯვრის მარნეულის ფილიალი, მოგბრძანდით, დარეგისტრირდით, გახდით ჩვენი მოხალისე, ჩვენ ვთავაზობთ ძალიან ბევრ აქტივობებს, ტრენინგებს გადამზადებებთ, როგორც მარნეულში, ასევე საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე და ასევე გვაქვს საზღვარგარეთ, მე პირადად ვიყავი დანიაში, ამ ზაფხულს ლიდერობის აკადემია გავიარე საქართველოს წითელი ჯვრიდან, გვაქვს გაცვლითი პროგრამები, საზაფხულო ბანაკები და მოგბრძანდით, დარეგისტრირდით, გახდით ჩვენი მოხალისე და იყავით აქტიურები და გააკეთეთ საზოგადოებისთვის ძალიან კეთილი საქმე. დიახ, კაპიტანი, რადგან თქვენ ამ შემთხვევაში მერიის ოფიციალურ მხარეს წარმოადგენთ, აქვე უნდა გკითხოთ, დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის გვერდზეც გავრცელდა ეს ინფორმაცია, როგორც იცით, ქვეყნის მასშტაბით ის კერძო სექტორი, მოიჯარეები, რომლებსაც ბიზნესი ჰქონდათ მარნეულის მუნიციპალიტეტის ამ შემთხვევაში თქვა ტერიტორიიდან იჯარით აღებულ ტერიტორიაზე გათავისუფლდებიან გარკვეული ვადით იჯარით გადასახადისგან. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს ეს ხელს ზოგადად ეკონომიკას და ბიზნესის განვითარებაზე, თქვა იმ ეკონომიკური წნეხიდან გამოვიდეს ბიზნესი, რაც აღნიშნულ ტერიტორიაზე შეიქმნა, თქვა ქვეყნის პირობებში. მინდა გითხრათ ეკა რომ ამ თემასთან დაკავშირებით მე კომპეტენტური პირი არ ვბრძანდები. თუმცა პიროვნულად ჩემ მოსაზრებას გეტყვით რომ საკმაოდ კარგი ინიციატივაა მოქალაქეებს გაცლებთ უფრო გაუმარტივდებათ ეს იჯარის გადახდა, ვინაიდან ვიცით რომ მოუწოდებთ ყველას დარჩნენ სახლში და შესაბამისად კარგი ინიციატივაა სამომავლოდ სხვადასხვა სამინისტროები იმუშავებენ აქტიურად რომ კრიზისი არ იყოს ჩვენ ქვეყანაში. ანუ და აქვე მინდოდა იმის კითხვა თქვათ აღნიშნული მდგომარეობიდან გამომდინარე მიუხედავად ბევრი მოწოდებისა, რა მდგომარეობა ამ მხრივ მარნეულის მუნიციპალიტეტში იგივე სასურსათო კუთხით ამ დეფიციტებზე თუ გაქვთ თქვენ რაიმე ინფორმაცია რა ხდება ამ მხრივ ოფიციალურ ინფორმაციას არ ვფლობ, თუმცა ჩვეულებრივად სასურსათო მაღაზიაში მეც გავდივარ საჭიროებიდან გამომდინარე და ჯერჯერობით არანაირი დეფიციტი სურსათის კუთხით ჩვენს რაიონში არ შეინიშნება. და აქვე მინდა ერთ-ერთი SMS შეტყობინება წავიკითხო, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოგწერა, როგორც იცით, ნოვრუზ ბაირამი უკვე დაიწყო და ახლოვდება. რა რეკომენდაციებს გაცემთ აზერბაიჯანის ქალთა კავშირიდან წერენ ასევე გაცემთ ანუ იმ ოჯახების მიმართ, რომლებსაც აქვთ დაგეგმილი ნოვრუზ ბაირამის ფარგლებში სხვადასხვა სახის ღონისძიებებით ჩაატარონ, ან თქვა სტუმრად მისვლა ოჯახში, ალბათ გულისხმობს ჩვენი მომხმარებელი, რომელიც გწერდა. გასაგებია, კარგია სტუმრად მისვლა, მაგრამ ჯერჯერობით თავის შევიკავოთ, რადგან ერთმანეთი არ დავაინფიციროთ და ხელი შევუწყოთ მეტ პერსონალსაც გაცლებით არ გავურთულოთ სიტუაცია. მადლობა. კაპიტანი გიათი, თქვენც რომ გვიპასუხოთ, ანუ მოკლედ თან რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა და თან რომ გვიპასუხოთ, ანუ მეტ პერსონალ შეეხო კაპიტანინიო და რამდენად არის მზად მარნეულის მუნიციპალიტეტი აღნიშნული გამოწვევისთვის? არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტი, არამედ საქართველოს მასშტაბით ჯანდაცვის სფერო არის მზად ამ გამოწვევისთვის და მედგრად დგას ყველა მედპერსონალი საქართველოს მასშტაბით და ასრულებენ პირნათლად თავის სამსახურებრივ მოვალეობას და ადამიანურ მოვალეობასაც და ჩვენც მათ შეძლების დაგვარად ვეხმარებით მაქსიმალურად, ვახდენთ მოსახლეობის ინფორმაციას და ვცდილობთ რომ პრევენციის ნორმები გავაცნოთ მოსახლეობას, რადგან არ მოხდეს ამ ვირუსის გავრცელება. აქვე მინდა გითხრათ მარნეულის მასშტაბით მოსახლეობა შეუძლია მაღაზიებში ნახოს ანუ ჩვენი წითელი ჯვრის სხვადასხვა ფლაიერები, საინფორმაციო ფლაიერები, როგორც სომხურ ისე ქართულ და აზერბაიჯანულ ენაზე. გთხოვთ ძალიან გულდასმით წავიკითხოთ ეს ფლაიერები, რადგან მნიშვნელოვანი ინფორმაცია წერია, ყოველს დატრენინგებს ჩვენ ვერ მოვახერხებ და ამიტომ ეს ფლაიერები უფრო მარტივია რომ ყველამ წაიკითხოს და მოხდეს მათი ინფორმირება. და საინტერესოა ანუ ეს ვთქვათ იგივე წითელი ჯვრის ორგანიზაციის რეკომენდაცია და მომსახურება მოსახლეობას შეუძლიათ ვთქვათ 24 საათის განმავლობაში მიიღოს, ან რა შემთხვევაში შეუძლია ისარგებლოს, ან რა შემთხვევაში შეუძლია მოგმართოთ თუნდაც უბრალო რეკომენდაციის თვალსაზრისით. კი ბატონო, ასევე აი ამ ფლაიერებზეა ზუსტად წითელი ჯვრის ცხელი ხაზის ნომერი დატანილი და ყველას შეუძლია დარეკოს და ჩვენი კომპეტენტური მოხალისეები და თანამშრომლები
თქვენი მოხალისეები და თანამშრომლები მოკლედ გიპასუხებენ, ასევე სახლში ყოფნა თქვენ იცით რომ არ არის ადვილი, მოკლედ ფსიქოლოგიურ სხვადასხვა ფსიქოლოგიურ სტრესთან არის დაკავშირებული ბევრისთვის ჩაკეტილ სივრცეში ყოფნა, ამიტომ ასევე ფსიქოლოგები არიან ამ ნომერთან, ანუ შეგიძლიათ ფსიქოლოგთანაც გაისაუბროთ და დარეკეთ წითელ ჯვარში და სადაც წითელი ჯვარია, იქ თქვენ აუცილებლად დაგეხმარებიან. დიახ, კაპიტანო ნინო, მოდით თან დღევანდელი გადაცემა ერთობლივად რომ შევაჯამოთ და ბოლო ის მნიშვნელოვანი გზავნილები, რეკომენდაციები, რასაც ჩვენი ეთერის მეშვეობით მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი გასცემს ამ შემთხვევაში და მოხალისე როგორც. პირველ რიგში როგორც მოხალისე ამ ეტაპზე ესე გავცემ პასუხს თქვენს კითხვას. კარგი იქნება თუ დავრჩებით სახლში, მაქსიმალურად დავიცავთ ჰიგიენურ ნორმებს, მაქსიმალურად გავითვალისწინებთ რეკომენდაციებს და გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა, ასევე ჩვენ ჯანმრთელობას გისურვებთ, კაპიტანო კეთი, ვიდრე შევაჯამებდეთ ჩვენ გადაცემას, ანუ ვირუსი, რომელიც სიმპტომები თითქოს ნებისმიერი გაციების მსგავსია. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა შემთხვევაში უნდა მიმართონ ექით, რა სიმპტომების გამოვლენა და მნიშვნელოვანი რეკომენდაციები რომ მივცეთ. ეს არის ჩვეულებრივი ვირუსი, ანუ ჩვეულებრივი გაციების სიმპტომებია, თავის ტკივილი, მაღალი ტემპერატურა, მშრალი ხველა და რა თქმა უნდა, სუნთქვის გართულება თანსდევს ამ ვირუსს და მაქსიმალურად პირველ ეტაპზე მე ვთვლი, რომ უნდა დავუკავშირდეთ ოჯახის ექიმს და ზოგადად ავუხსნათ მდგომარეობა და თავი შევიკავოთ პირველ ეტაპზე სამედიცინო დაწესებულებაში წასვლისგან და ექიმისგან მივიღოთ რეკომენდაციები, რადგან პირიქით შეიძლება ეს იყოს ჩვეულებრივი გაციება და სამედიცინო დაწესებულებაში მისვლისგან, სადაც შეიძლება სხვა ინფიცირებული იყოს, რომელმაც ჯერ არ იცის, მოხდეს ჩვენი ინფიცირებაც, ანუ თავი შევიკავოთ, მაინც სახლიდან გამოსვლისგან დავუკავშირდეთ ექიმს, გავითვალისწინოთ ექიმების რეკომენდაცია და რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე მივმართოთ სამედიცინო დაწესებულებებს და დავრჩეთ სახლში, შეძლებით და გვარად მაქსიმალურად თავი შევიკავოთ გარეთ გამოსვლისგან. როგორც ჩვენი გადაცემის სტუმრები გვირჩევენ, უნდა დავრჩეთ აუცილებლად სახლში, არ უნდა გამოვიდეთ სახლიდან, გადაუდებელ სიტუაციაში თუ მოხდა და მაინც გვიწევს გამოსვლა, მაშინ როგორც ჩვენი, როგორც პირველი ნაწილის, ასე მეორე ბლოკის სტუმრები საუბრობენ, აუცილებელია ხალხ მრავალ ადგილებს მოვერიდოთ, ვიხმაროთ ხელთათმანი კეთილი და ხმარი ალვანი არ გამომჩეს რეკომენდაცია, დავიცვათ დისტანცია, ასევე პირბადე, რომლის გამოყენებაც, სწორად გამოყენებაც ძალიან მნიშვნელოვანია, რათა ერთად შევძლოთ აღნიშნული კორონავირუსის ახალი COVID-19-ის დამარცხება. დიახ, კეთი, ალბათ ჩვენს მუნიციპალიტეტში რეკომენდაციები, შეხვედრები აქტიურად გაგრძელდება ისევე როგორც ქვეყნის მასშტაბით. დღევანდელ ჩვენ გადაცემაში შევეცადეთ წარმოგვედგინა ის რეკომენდაციები, რის დაცვაც აუცილებლად მოგვიწევს არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში, არამედ ზოგადად. მთავარი რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენი გადაცემის სტუმრები გასცემენ, ეს არის მოვერიდოთ ხალხ მრავალ ადგილებში გამოსვლას, აუცილებლად უნდა დავრჩეთ სახლში. ჩვენ ვმუშაობთ თქვენთვის, ასე რომ თქვენ დარჩით სახლში და თქვენ ადევნეთ თვალი ჩვენს ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს. მარნეულის ტელევიზია კი იქნება პირველი, რომელიც ქვეყანაში განვითარებული მოვლენების შესახებ აუცილებლად მოგაწვეთ ინფორმაციას. მე ჯანმრთელობას გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით და ასევე კიდევ ერთხელ მოგიწოდებ, დარჩით სახლში, ჩვენ ვმუშაობთ თქვენთვის.